Kartuli Marshis leader სანდრო ბრეგაძე პოლიციაში გამოკითხვაზე იმყოფებოდა. Მან პოლიციას მუქარესთან დაკავშირებით მიმართა, რომელიც როგორც თავად ამბობს, მის მიმართ უკვე ერთი კვირა აგრძელდება. Საგამოძიებო მოქმედებების ფარგლებში მის მანქანასა და სახლში ჩხრეკა ჩატარდა. სანდრო ბრეგაძის ადვოკატი აცხადებს, რომ ბრეგაძის სახლის ჩხრეკის გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღეს, რაც მის მანქანაში მყოფ პირს ცესასროლი იარაღი აღმოაჩნდა. Ადვოკატის განმარტებით ბრეგაძეს ამი იარაღის შესახებ ინფორმაცია არ ჰქონია. Მფლობელმა კი პოლიციას იარაღის დარების უფლების დამადასტურებელი საბუთები წარუდგინა. ბრეგაძე მიიჩნევს, რომ ეს მოვლენები პოლიტიკურად ამოტივირებული და პროვოკაციას ემსახურება. დაახლოებით ერთი კვირის განმავლობაში ერთ და იგივე პიროვნება ხამის საათებში მიკავშირდებოდა და მაყენებდა სიტყვიერ შეურაცხყოფას. არაერთხელ მომაყენა, ემუქრებოდა ჩემი ოჯახის წევრებს, ემუქრებოდა ჩემს არასრულწლოვან შვილებს. ის ელოდებოდა, რომ როდესაც ის შემაგინებდა სიტყვიერ შეურაცხყოფას მომაყენებდა, მე აუცილებლად მას ფიზიკურად გაუსწორდებოდი. Მე მივხვდი, რომ ეს პროვოკაცია იყო.